ჩვენ Sonic X-ს მსოფლიოში ყველაზე ძლიერად ვალიე, რადუ აქცევთ გიცი აი ხუთში. Super Sonic-ი ძალიან გაძლიერდა და Sonic X-ს მეგობრები გაიტაცა. ჩვენ მოგვიწევს ძალის ბეჭდების მოპოვება, რათა Sonic X-ე მსოფლიოში ყველაზე ძლიერად ვაქციოთ. ჩვენ გავხდებით ყველაზე ძლიერები და დავიპყრობთ მსოფლიოს. წავიდეთ, ჯანდაბა! მარტო ვარ სპორტ დარბაზში. სად არიან ჩემი მეგობრები? პუნქტი 6. აქ უნდა შევხვედრილიყავით. არც კი ვიცი როგორ ავწიო ჰანტელი, მაგრამ ჩემს მეგობრებთან ერთად რომ არ ვარ, არაფერს შევძლებ. ჯანდაბა, ერთი წუთი. მე ჩვენა რომ ქალაქში რაღაც გავიგონე. მომიწერს მივიდე და გადავამოწმო. მხოლოდ იმედი მაქვს რომ ჩემს მეგობრებს არაფერი მოსვლიათ. პუნქტი 6-ზე, რადგან მათ გარეშე ვერ დავიპყრობთ მსოფლიოს. კარგი, კარგი. ამ შემოკლებულ გზას გამოკევი იმასთან ერთად, ვინც წესით ადრე უნდა მოსულიყო. და ეს რა ჯანდაბაა? არ მჯერა. სუპერ სონიკი და მისი ყველა ხელქვეითი გამოჩნდნენ და ესენი ჩემი მეგობრები არიან. მათ გაიტაცეს. გამარჯობა სონიკ, ექსე, რა ხდება? გინდოდა გაძლიერებულიყავი? მე უკვე გავძლიერდი შენს მაგივრად. და ყველა ჩემი მოკავშირეც. ნახე რა ძალა გვაქვს. არა, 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 გაათავისუფლე ისინი ახლავე, თორემ ყველას დაგამთავრებთ. მე კრიპიპასტა ვარ. კრიპიპასტა, შენ უბრალოდ სულელი კრიპი ხარ. ჩემმა ხელქვეითებმა და მე შევაგროვეთ ძალის ბეჭდები, რომლებიც თითოეულ ჩვენგანს კიდევ უფრო მეტ ძალას გვაძლევს და ისინი გამოვიყენეთ, რომ მაქსიმალურად გავძლიერებულიყავით. ახლა ჩემს ყველა ხელქვეითს დავავალებ, რომ თავიანთი ბეჭდები გაიკეთონ და შენი მეგობრები საიმედოდ გამოკეტონ. სამი გამოცდა, რომელთა გადალახვაც შეუძლებელია ისეთი სუსტი და გამხდარი ადამიანისთვის, როგორიც შენ ხარ. თუმცა, მაინც ჩემი პატარა ძმა მოგხედავს. თიას ძმაო, ამოიღბლოს კარგად ცემ. გალიაში ჩავარდე და შენთანაც მოვიყვან. ასე მომწონს. მაშინ წავიდეთ. სამყარო უკეთესი იქნება ამ არსებების გარეშე. რა? არა, მაგრამ ცოტა ხანს ნუ წაიყვანთ. არა, არა, ყველა წაიყვანეს, ჯანდაბა. დიახ, და ეხლა ჩემი გერია რომ გაგანადგურო. მოემზადე, ეხლა კარგად გცემ და აი რა სულელი ხარ? ნუ თუ გავიწყდება რომ მე კრიპიპასტა ვარ. ნახე რა ძალა მაქვს კრიპიპასტას რომ გაგანადგურო სულელა. შეიძლება ძალიან გამხდარი ვარ და მეტი ძალა მჭირდება, მაგრამ ძალა არასდროს მაკლია. და ეხლა როცა შენ აღარ ხარ პრობლემა, წადი აქედან სულელო. ეხლა შენი ძალის ბეჭედი ჩემია. ეს აძლიერებს ძალას და რაც არ უნდა დიდი დემონის ძალა მქონდეს, ეს არ მეყოფა ჩემი მეგობრების გადასარჩენად. ასე რომ ბეჭდების ძალა დამჭირდება. წინ, ნახოთ ამ ბეჭდების ძალა. რა ჯანდაბაა ეს? მთლიანად ვცვლი ფორმას. ეს საოცარია, ძალიან მომწონს. ბოლოს და ბოლოს მაქვს კუნთები და ბევრად უფრო ძლიერი ვარ. ასე რომ იმ სუპერსონიკებს მივაკითხავ. და ბოლოს, აქ ვარ. რა ჯანდაბაა ეს გამოცდა ასეთი ძლიერი ხალხისთვის? ოჰოჰოჰო! ოჰო! მაგრამ Sonic.exe-მ მოახერხა ძალის ბეჭდის მოფარვა. მაინც არ იქნები საკმარისად ძლიერი რომ გაიარო ჩემი გამოცდა. ვერ დაიბრუნებ ძალის ბეჭედს. და რა თქმა უნდა, ვერც შენ სულელ შეყვარებულს. რადგან ამ მარშრუტს მხოლოდ ნამდვილად ძლიერი ადამიანი გაივლის, ვინც შეძლებს ფიზიკური გამოცდების გადალახვას. ასე რომ, არც ბეჭედი და არც გოგო არასდროს იქნება შენი. ასე ფიქრობ. ამას მალე ვნახავ. მე ვარ სონიკი, .exe, ყველაზე დიდი კრიპიპასტა. ეხლა კი ძალა მაქვს ხელებში, ძალა მაქვს ფეხებში, ძალა მაქვს ყველგან და შემიძლია აქ ავძვრე. საუკეთესო გზით. ნახე რას ვაკეთებ. ეხლა ფრთხილად. კარგი, ეს პარკურია, სადაც მხოლოდ ძლიერი არ უნდა იყო, ბალანსიც ძალიან მნიშვნელოვანია. თითქმის დავეცი. უფრო ფრთხილად უნდა ვიყო. ვხვდები, ავიღებ იმპულსს და ავხდები. კიდევ ერთხელ, წავედით. ადრე ასეთი დიდი ნახტომების გაკეთება არ შემეძლო, მაგრამ ეხლა იმ ძალით, რაც ფეხებში მაქვს, საოცარია, რისი გაკეთებაც შემიძლია. ამ კიბეებს მარტივად ავივლი, იმიტომ რომ ეხლა ბევრად უფრო ძლიერი ვარ. და აქ უკვე მხოლოდ ძალა აღარ მჭირდება, ბალანსიც მჭირდება. თუ ჩავარდები, აღარაფერი გადამარჩენს. ასე რომ წავიდეთ, ფრთხილად უნდა ვიყო, ნაბიჯ-ნაბიჯ. წავიდეთ, ხო? ასე უნდა გაკეთდეს. ეხლა ამ პარკურს გადავლახავ. თუნდაც ზედმეტად ხვდებოდი. ვდგები და ისევ ხვდები. რას ფიქრობ ამაზე? კიდევ ერთი ნახტომი. ხო? თუნდაც დავარდე. მერე ისევ მზად ვარ ხტომისთვის. წავედით! ეს პატარა პარკური გადავლახე, ეხლა უბრალოდ აქ უნდა გავყვე. მოიცადე, თუ გზა იქ იბლოკება, მეორე მხრიდან წავალ, მაგრამ ეხლა აქ იხსნება გზა. ასე რომ სწრაფად, ფად! უი, ძლივს გადავრჩი, ჯანდაბა. აქ ძალა და უნარი ერთიანდება. ეს ძალიან რთულ კურია. ნახოთ ეხლა რომ არ დავარდე ქვემოთ. შესანიშნავია, გამომდის. და ჯერ კიდევ ძალა უნდა შევინახო, რომ სუპერსონიკი დავამარცხო, როცა დავეწევი. ასე რომ წავედით. ეხლა ხან ეს გადავკვეთე და ეხლა კი ჩემი ფეხების ძალა მჭირდება. წავედით, უნდა ავიდე. აი ესე, ვხარჯავ ძალას. დიახ. შესანიშნავია. რას ფიქრობ ამაზე? ამ ღობეს გადავხტები, ამ დაბრკოლებასაც გადავხტები. და ეხლა ფრთხილად ჩავდივარ, რომ შემდეგ ენერგიულად ავიდე. დიახ, საოცრად გამომდის. ღობეს გადავხტები. და კიდევ ერთი ნახტომი. შესანიშნავია. საოცრად გამომდის. შეუჩერებელი ვარ. ერთი წუთით. აი. არა, ამან შემარყია. ფრთხილად უნდა ვიყო. თუ ეს დამარტყამს, შეიძლება მთლიანად გამანადგუროს. ასე რომ ფრთხილად მივდივარ. არა. დაცემას სწორად უნდა გავთვალო. დიახ, და ჩავარდი შიგნით. ეს გამოცდას გადავლახე. ეხლა აქედან უნდა გავაგრძელო. ეს არ წყვეტს ტრიალს. ასე რომ ვნახოთ. ფრთხილად, ჩემს მომენტს ველოდები. და ეხლა კი. ეხლა მოდის საბოლოო ნახტომის მომენტი. შენთან მოვდივარ, სუპერსონიკო. დიახ. კარგი, შეიძლება პარკური გადალახე, მაგრამ ვერ დავამარცხებ, რადგან მე სუპერ ძალოვანი ვარ და გაჩუმდი. ნახე და ნახე. შეიძლება ჯერ ესეთი ძლიერი არ ვარ, მაგრამ ასეთი დარტყმების მიყენება შემიძლია. აი ეს. და ესეც. ვაუ, ნახვამდის სულელო. ნახე თუ შეძლებ დაცემას გაუძლო. ეხლა აქედან გამოგიყვან ეიმი? არა? დიდი მადლობა ძვირფასო Sonic Serpili X-ე. შენ საუკეთესო ხარ და მიყვარხარ. მიყვარს როგორ გაანადგურე ის. ეხლა გავოიყენე ეს ბეჭედი რომ გააუმჯობესო შენი ფორმა. რა თქმა უნდა, ძვირფასო, რა თქმა უნდა. სწრაფი თამაში გაქვს მხოლოდ 20 წამი, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გააძლიერო Sonic X-ეს ძალა. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვა Sonic X-ე, შენც ისეთივე ძლიერი იქნები როგორც ის. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო იწურება. არა, ეს არის ჩემი ახალი ფორმა, ძლიერი Sonic X-ე. ვაუ. დიახ, ეს საოცარია. ეხლა მეტი კუნთი მაქვს, მეტი ძალა, მეტი სიმძლავრე და მეტი ყველაფერი. ასე რომ მე გადავარჩენ ჩემს ძვირფას მეგობარს Tails, X-ეს. ყველა მოემზადოს, დიახ. და აი აქ ვარ. რა, ჯანდაბა, ეს რა არის? ეს რამპა სად მიდის? ვერაფერს ვიგებ. ნორმალურია რომ ვერაფერს იგებ, რადგან შეუძლებელია ამ გამოცდას გაართვა თავი. ვერც შენი მეგობარი და ვერც შენი ბეჭედი აღარ იქნება შენი. რადგან აქამდე მოსასვლელად მოგიწევს გადალახო იღბლის ბლოკები, სიკვდილის წისქვილები, პარკურები და ასაფეთქებელი ბომბების ტრასა. მას შემდეგ რაც რამდენჯერმე გაივლი სიკვდილის რგოლებში. რა ჯანდაბა, რამდენი სიკვდილის რაღაცა. მაგრამ არა უშავს, თუ ვინმეს შეუძლია ამ ყველაფრის გადალახვა, ეს მე ვარ. ამ რამპაზე უნდა ავიდე, არაფერია საშიში. ეხლა უკვე საკმარისი ძალა მაქვს, რომ ჩემი საკუთარი Sonic X-ს მოტოციკლი მყავდეს. აი ისიც. საკმაოდ მარტივია. ჩემი Sonic X-ს მოტოციკლი ადვილად გადალახავს ამ ტრასას. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი ისეა მოწყობილი, რომ მხოლოდ ძლიერმა შეძლოს მისი გავლა, ეხლა მე ისეთი ძალა მაქვს, როგორიც აქამდე არასდროს მქონია. დიახ, ასე რომ მოემზადე, მთელი ძალით მოვდივარ. დიახ. აქ ვხტები სიკვდილის რგოლო, ნუ გამაცინებ, ამას გადავახტები და პირდაპირ აქ დავეშვები. აი ეს არის ძალა, აი ეს არის სიჩქარე. ისწავლე ნამდვილი Sonic X-ისგან, ყველაზე ძლიერისგან. დიახ! წამოდი. ეხლა ეს სიკვდილის რგოლო. ეს კი ნამდვილად უნდა ავიღო. წავედით. დავეშვები და ავიღებ იმპულსს. მთელი ძალით მივდივარ. წავედით. ავდივარ და ჩავდივარ. დიახ. არა! ბომბებში მოტოციკლი დავკარგე. მაგრამ არაფერია. ეხლა იმდენად ძლიერი ვარ, რომ ამ სისწრაფით და მოქნილობით ბომბებს ვუვლი გვერდს. დიახ. ამას აქ გვერდს ავუვლი, იმას იქით. არც ერთი ამ ბომბიდან ვერ დამამარცხებს. მე ვარ Sonic.exe და ახლა უფრო ძლიერი ვარ ვიდრე შენი რომელიმე ხელქვეითი სუპერ სონიკი. ასე რომ დადგი ყველა გამოწვევა რაც გინდა, დადგი ყველა ბომბი რაც გინდა, ერთსაც კი არ შევეხები. ეს არის ნამდვილი ძალა Sonic.exe-ი. კარგი, ბომბები გადავლახე. ეხლა ეს პარკური უნდა გავიარო. ნუ გამაცინებ. ეს ჩემთვის ძალიან მარტივია. მე იმდენად ძლიერი ვარ, რომ საკუთარი ძალით შემიძლია ავიდე. მთელი სხეულით. ერთი ბარიერიდან მეორეზე გადავდივარ. ქვემოთ არ ვიხედები, რადგან თაობრუ სხვევა მეწკება. ასე გადალახავ პარკურს. წავედით შემდეგზე. ეს ძალიან მარტივია ისეთი ძლიერისთვის, როგორიც მე ვარ. ამ სულელურ გამოცდასაც გადავლახავ, დიახ. წავედით. ჩემს მეგობარსაც დავიბრუნებ Tails XS. ის ძაძალის ბეჭედის ჩემი იქნება. იმდენ ძალას მოვიპოვებ, რომ ვერც ერთი სუპერსონიკი ვერ დამამარცხებს. წავედით, ხვტები და ვხტები. ჯერჯერობით ეს პარკური ძალიან მარტივია. იმდენად მარტივი, რომ უკვე გავიარე. დროა გავხსნა იღბლის ბლოკები. მხოლოდ ძალიან ძლიერ ადამიანს შეუძლია მათი გახსნა. და ეს აშკარად მე ვარ. წავედით. საინტერესო იარაღია. მოგვიანებით გამოვიყენებ მას სუპერსონიკის დასამარცხებლად. შემდეგი იბლის ბლოკი. ვაუ! ყველა იარაღი მსოფლიოში. დიახ, მომწონს, მიყვარს, ყველა ჩემია. მეტი იარაღი იმისთვის, რომ ის იდიოტი გავანადგურო. ეხლა უნდა ავიცილო ეს ცის ქვილები. შემიძლია ამის გაკეთება. წავედით. ამ მხრიდან. დიახ, ჩამაგდო, მაგრამ იდეალურად დავეშვი. კიდევ ერთი ბლოკი, მომეცი რომ გავტეხო. მეტი იარაღი. ნამდვილად უკვე მთელი არსენალი მაქვს, რომ ის სულელი გავანადგურო. შემდეგი გამოცდა. ვაუ, ჩამაგდო, მაგრამ დავეშვი. წავედით. მოდით ვნახოთ რა აქვს ამ იღბლიან ბლოკს. კიდევ ერთი იარაღი. შესანიშნავია, ზუსტად ის რა მჭირდება. ყველა შესაძლო შეიარაღება. ეხლა იქით გავივლი. დიახ. ბოლო ბლოკი. წავედით. კარგი, სულაც არ არის ცუდი შემიძლია შენკენ მივმართო და ბოლო წამს გადავხდე. აღარასდროს გნახავ სულელო. გეგონა დამამარცხებდი. აი იქ მიდიხარ. იმ ბანდიტებთან ერთად. ვეღარასდროს გნახავ. დიახ, და შენ უკვე თავისუფალი ხარ, ძვირფასო მეგობარო. დიახ, მადლობა Sonic ZX-ე. შენ საუკეთესო ხარ. ეხლა გამოიყენე ბეჭედი და ვნახოთ შენი ახალი ძლიერი ფორმა. რა თქმა უნდა, ძვირფასო მეგობარო ეს ჩემი ახალი ძლიერი ფორმაა, Sonic.exe. დიახ, რა ნამდვილი საოცრებაა. მთლიანად ვიწევ ბეჭედს. დიახ. საოცარია. ეხლა ბევრად უფრო ძლიერი და გამოკვეთილი ვარ. ასე რომ წავალ და გადავარჩენ ჩვენ ძვირფას მეგობარ ნაკლსს. მოვდივარ. ვარ! და ბოლოს აქ ვარ. რა ჯანდაბაა ეს გამოცდა? ეს გამოცდა ყველაზე რთულია, რაც კი ოდესმე შეგხვედრია. ვერც შენს მეგობარს და ვერც ბეჭედს ვერ დაიბრუნებ. წინასწარ გაფრთხილებ, იმიტომ რომ ისინი მხოლოდ მაშინ იხსნება. თუ შეძლებ ყველა ამ მანქანის აწევას, წერტილი .exe და ჩააგდებ რგოლში და ყოველ ჯერზე მანძილი გაიზრდება. და გგონია რომ ეს შემაჩერებს? ნუ გამაცინე. დავიწყოთ ამ სულელური მანქანით. ადვილად გავატარებ რგოლში. კარგი, ეს არის გამოცდა. მაშ, ჩემი მანქანები, ყველა გაივლის რგოლში. ესეც გავიდა და საკმაოდ სწრაფად. ეხლა შემდეგი. ეს თითქმის მოედნის ცენტრშია, მაგრამ ერთი ხელითაც შემიძლია ავწიო და გავატარო რგოლში. დიახ. კარგი, ისევ მოედნის ცენტრში ვარ, თუმცა ცოტა უფრო შორს. კარგად უნდა ვისროლო და დავწმუნდე რომ შევა. დიახ, კარგი, მოედნის უკანა ნაწილი. უკვე მოწინააღმდეგის მხარეს ვარ, მაგრამ ისევ ცენტრში. ორივე ხელი მჭირდება რომ ძალა მოვიკრიბო. ძლიერ ვისვრი. და წავედით, უნდა შევიდეს. დიახ, წლივ შევიდა. მგონი უფრო მაღლა უნდა ვიმიზნო, თუ მინდა რომ ეს მანქანებიც შევიდეს. შევიდეს, ასე რომ წავედი, მოემზადე, მაღალ წერტილზე ვუმიზნებ და წავედით. მანქანას უნდა გავუპე, რომ დავწმუნდე ნამდვილად შევა. დიახ, მართალია, დიდი სხვაობით არა. ფრთხილად უნდა ვიყო და ეს ძალა, ეს კუნთები გამოვიყენო, რომ კიდევ უფრო მაღლა ვისროლო ზუსტად აქ. წამო, უნდა შევიდეს და უნდა დავწმუნდე რომ ასე იქნება. ვაუ, შევიდა, მაგრამ ძლივს. ნამდვილად ეს გამოცდა ბევრად უფრო რთულია ვიდრე მეგონა. მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გავლა, ეს მე ვარ. ბოლო მანქანა. მოედნის გარეთ უნდა ვისროლო წარმოუდგენელ სიმაღლეზე და ამას მხოლოდ ერთი ხელით გავაკეთებ. ნახავ რა ძალა შევიძინე რგოლებიდან და ვაპირებ ეს სროლა რაც შეიძლება მაღლა მოვარტყა. წავედით! უნდა დავრწმუნდე რომ შევა. არა, არ შევსულა, ჯანდაბა! უნდა ვიჩქარო და კიდე უფრო მაღლა ვისროლო. თუ ისე ვერ მოვარტყი, შანსი აღარ მექნება. უმიზნებ რაც შეიძლება მაღლა. წავედით! მომეხთო ჩემო, ეს ზედმეტად მაღლა წავიდა. გადავაჭარბე, წავედით! რა ჯანდაბა? არ შევა, მაშინ მე შევიტან. დიახ, მასთან ერთად. როგორ მოგეწონა ეს? მგონია რომ ეს არ ითვლება და ახლა დაგამთავრებ და გაჩუმდი. მე კრიპი პასტა ვარ და შენ სულელურ წესებს არ ვემორჩილები. შენ დამამთავრებ, ნახე რა ძალა მაქვს უკვე. ჩემს მეგობარს დავიბრუნებ და შენს ბეჭედს ნებით თუ ჯალით წავიღებ. დიახ. გაეთრიე, იქიდან შიშოს გამოგაგდებ. გმადლობ მეგობარო, ბოლოს და ბოლოს თავისუფალი ვარ. ახლა ბეჭედი მთლიანად შენია. რა თქმა უნდა, მე მთლიანად შევიწოვი მის ძალას. დიახ! დაუჯერებელია რამდენ ჯალასა და ძლიერებას ვიწოვ. ვაუ! ო, აი ეს არის საქმე. ნამდვილი ძალა და ნამდვილი სიძლიერე. ასე რომ, ეხლა ნამდვილად ვეღარ მომიშორებენ. მე გადავარჩენ shadow.exe-ს და კიდევ ერთ ბეჭედს მოვიპოვებ. და ბოლოს აქ ვარ. რა ჯანდაბაა, რა გამოცდაა ეს? ეს გამოცდაა, რომელიც შენს დამარცხებას გამოიწვევს, სულელო. შენ ვერასდროს მიაღწევ შენს მეგობარ shadow.exe-სთან და ძალის ბეჭედთან. იმისთვის რომ ამას მიაღწიო, უნდა გატეხო სხვადასხვა სიმტკიცისა და დონის ქვები. თითოეული მათგანი უფრო დიდი და გამძლეა ვიდრე წინა. და შემდეგ მოგიწევს ჩემი დამარცხება. ანუ ძალით უნდა ჩააბარო ჩემი გამოცდა ამ სულელურ ქვებთან. მოემზადე, რადგან ეხლა ჩემს შიგნით არსებულ მთელ ძალას გამოვიყენებ და გავანადგურებ მათ. დიახ! ეს ზღვის ქვა სრულიად განადგურებულია. ეხლა მოემზადე, მაგმური ქვის ჯერია. მასაც ერთი დარტყმით გავანადგურებ. წავედით, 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 წავედით! ჯანდაბა! შეამჩნიე, რომ ახლა ბევრად მეტი ძალა მაქვს ვიდრე ადრე, მაგრამ მაინც არ არის საკმარისი. მგონი სხვა რაღაცების ცდა მომიწევს. ჩემს ძალას გამოვიყენებ, რომ მრავალჯერ გამვრავლო. ასე დავამხობ ამ სულელურ ქვას. წავედით, წავედით, წავედით! დიახ. გაეთრიე აქედან ქვავო, ვერ შემაჩერე და მე მოვიგე. ეხლა დროა შემდეგს შევეჭიდო ჯოჯოხეთის ქვას. ნახოთ როგორ გაუძლებს ჩემს დარტყმებს. პირველ რიგში საკმაოდ კარგად უძლებს. და თუ გამრავლდები, ჩანს რომ ამასაც უძლებს. აბა რა სიტყვი თუ მხოლოდ ჩემს მუშტებს გავაორმაგებ. აი ეს არის ძალა, რომელიც ეხლა Sonic.exe-ს აქვს. ნელ-ნელა მთელ ქვის ბაზას მუშტებით დავამტვრევ, სანამ აღარ დარჩება არც ერთი ქვა. დიახ! ქვა მთლიანად განადგურებულია. ახლა კი დარჩა მთვარის ქვა. ეს უდავოდ ყველაზე მტკიცეა. რასაც არ უნდა ვცდილობ. აშკარად ვერ დავამხობ. ნახოთ. არა, როგორც ჩანს ვერა. მაშინ ვიცი რა უნდა გავაკეთო. მთელ ენერგიას ერთ მუშტში მოუკრი თავს. ამ ქვას მივაყენებ ყველაზე ძლიერ დარტყმიერ დარტყმას, რაც კი ოდესმე მიუღია. სუპერკონცენტრირებული მუშტის დარტყმით. Sonic X-ს მაქსიმალური ძალა. წავედი! დიახ! მშვიდობით სამუდამოდ ქვა. დაეცი, გატყდი, გამიხსენი გზა ჩემს მიზნამდე. უკვე მთლიანად ჩემი ხარ, სუპერ სონიკო. ვეღარ შემაჩერებ. ჰა-ჰა-ჰა. მართლა გგონია რომ შეგიძლია დამამარცხო მე? შეიძლება ქვები დამინცხრევია, მაგრამ მე. ჯუმად, ესეც შენ. დიახ. და ამბობდი რომ ვერ დაგამარცხებდი. ეხლა იქიდან გამოგიყვან შადოუ. დიახ. დიდი მადლობა მეგობარო. ბოლოს და ბოლოს თავისუფალი ვარ. ეხლა ძალის ბეჭედი მთლიანად შენია. ვნახოთ რა ფორმას მიიღებ. მართალია, მოვდივარ შადოუ. ვნახოთ. ჩემი ახალი ფორმა სონიკი, წერტილი ექსე ძლიერი. ღმერთო ჩემო, დაუჯერებელია, რამდენი ძალა მემატება. ძალიან ბევრი. დიახ, დიახ, დიახ. დიახ, ეს საოცარია. ჩემი ზომაც გაიზარდა და ძალაც, ასე რომ ეხლა ბოლომდე შევუტევ. აქ და ეხლავე იმ ძლიერ სუპერსონიკს მივხედავ. და ბოლოს, აქ ვარ. მზად ვარ მოგიზღო, რაც დაგიმსახურებია. შენ ხო მართლა დაიჯერე ეს? სონიკი წერტილი ექსე. მე მაქვს ძალის საბოლოო ბეჭედი. და მიუხედავად იმისა, რომ დაბრუნებული გაქვს. შენი მეგობრები დაიბრუნე, მაგრამ ჩვენ ისევ ვმართავთ მსოფლიოს და არაფრის საშუალებას არ მოგცემთ. მე ნამდვილად არ მოგცემთ საშუალებას. ვნახოთ, ჩვენ ორს შორის ვინ არის უფრო ძლიერი. ეხლა. Sonic.exe თუ Super Sonic-ი, ამით უნდა დამარცხა. ტკივა ვაღიარებ, მაგრამ ჩემი დარტყმები შენ უფრო მეტს გატკევს. ნახე რისი გაკეთებაც შემიძლია. ეს ნამდვილი ძალაა და ნამდვილი ძალა ასეთი ნამდვილი მხეცის, როგორიც მე ვარ. ჰო ჰო! აი ეს მიიღე. ამ ბრძოლაში აუცილებლად მოგიგებ და დაგიმტკიცებ, რომ Sonic.exe უფრო ძლიერია ვიდრე Super Sonic. ჩემი მეგობრები ყველა დაბრუნდნენ და ჩემი ძალა სულ უფრო და უფრო იზრდება. აი ეს მიიღე. ვიცოდი, რომ ეს საკმარისი არ იქნებოდა. ამიტომ არ შევწყვეტ შენს ცემას. აი ეს მიიღე. ეხლა თითქმის სუნთქვის დროც აღარ მაქვს. ფრთხილად უნდა ვიყო, ზუსტად საჭირო მომენტში შევწყვეტ. ავიცილებ შენს გადამოწმებას. გაგამარცხებ და დაგიმტკიცებ, რომ შენზე ძლიერი. და მაშინ საბოლოოდ მოვიპოვებ საბოლოო ძალის ბეჭედს. აი ეს მიიღე. ჯანდაბა, საიდან აქვს ამდენი ძალა? ეს ბრძოლა უფრო თანაბარია ვიდრე მეგონა, მაგრამ რაღაც გავიწყდება, რაც არ უნდა ძლიერი იყო შენ. მე კრიპიპასტა ვარ და მაქვს ძალები, რომლებიც შენ არ გაქვს. დიახ, დაიკარგე იქ, მიწის სიღრმეში. მოკვდი ჩემი კრიპიპასტას დიდი ძალის წინაშე. ეს უფრო ადვილი აღმოჩნდა ვიდრე მეგონა. ჩემი ძალა, ჩემი შესაძლებლობები და ყველაფერი ჩემში დამეხმარა ამის მიღწევაში. ეხლა დროა, შევიწოვი საბოლოო ძალის ბეჭედს და მივიღებ ჩემს საბოლოო გაძლიერებულ სონიკი ექსე ფორმას, რომ შევძლო მსოფლიოს დაპყრობა. აი მივდივარ. მე, დიახ, რა ძალაა ეს ყველაფერი? დიახ, დიახ, დიახ. ვაუ, ეს საოცარია! რა დონეზე ვარ ეხლა? მსოფლიოში ყველაზე დიდი კუნთები მაქვს და მაქვს საჭირო ძალა, რომ ეს ყველაფერი დავასრულო. დიახ. და ბოლოს, აი აქ ვარ, სუპერ სონიკი. ეხლა შენსავით ძლიერი ვარ. ვაღიარებ, საოცარია, როგორ გააუმჯობესე შენი შესაძლებლობები. ყველა ჩემი ხელქვეითი დაამარცხე, მაგრამ მე ვიქნები ის, ვინც მსოფლიოს მბრძანებელი იქნება და მას შენგან დავიცავ. არა, შენ ხარ ის, ვინც ჩემი მეგობრები გაიტაცა. შენ ხარ ის, ვინც ჩვენი განადგურება უნდოდა და შენ იქნები ის, ვინც ყველაფრისთვის პასუხს აგებს. ამ სამყაროს დავასრულებ. ცადე, თუ შეგიძლია დამამარცხო. მაშ გაგძლე. ეხლა ნახავ რა არის ნამდვილი ძალა და ნამდვილი სიმტკიცე. უი, ეჩა, შეხედე ამას. ჩემი დარტყმები გაგანადგურებს. წავედით, წავედით! წავედით! სხეულო, უდავოდ დიდი ძალა გაქვს, მაგრამ მე მეტი მაქვს. ის კიდევ ელვას ისრის, სხეულო. შენს ძალას არ დავნებდები, სუპერ სონიკ. კარგად დაიმახსოვრე. დაგიმტკიცებ, რომ შენზე მეტი ძალა მაქვს. ტყუილად ხომ არ გაუმკლავდი შენს ყველა ხელქვეითს? აჰა, მიდე ეს და ესეც. მიდი, მიდი, მოდი აქ, დამიჭირე თუ შეგიძლია. მე კიდევ მეტს ვიცი ელვის სროლა. უა, ასეა საქმე ხომ? მაშ, ეს დარტყმა მიიღე. და ვხტები, ნახე ეს! აჩა! მაპირება აქვე დაგასრულო. და ეხლა, სუპერ სონიკ, მგონია ძალიან ძლიერი ხარ. ნუ გამაცინებ, მე შენზე ბევრად ძლიერი ვარ. ყველა ძალის ბეჭედი ჩემს ხელშია. და როგორც არ უნდა სცადო ჩემი დამარცხება, საბოლოოდ მაინც მე დაგამარცხებ. არა, არა. ვაუ, როგორც ჩანს, ის თავისი ძლიერი კუნთების გადახურებით აფეთქებას ქმნის. ეს იდეა მომეცა. აფეთქება, რომლითაც მთელ მსოფლიოს გავანადგურებ. აფეთქება, რომლითაც ჩემს შურს ავიხდენ. მოგეცონა ის დარტყმა? იმიტომ რომ ახლა მოდის ჩემი საბოლოო აფეთქება. დიახ, ეს ძალიან მომწონს. აპოკალიფსი დაიწყო და სუპერსონიკი მოკვდა. ეს ნიშნავს, რომ ეს სამყაროს დასასრულია. მე მთლიანად დავიპყრობ მას. ასე რომ დროა გავათავისუფლო ჩემი მეგობრები და გამოვაცხადო, რომ სამყაროს ახალი ბატონი ჰყავს. რადგან მე ვარ ყველაზე ძლიერი სონიკი. ექსე! დიახ! ე!